ლეგენდარული ბრაზილიელი ფეხბურთელი პელე სანტოსის სტადიონთან ახლოს მდებარე სასაფლაოზე დაკრძალეს. პელე უკანასკნელ გზაზე 10,000-ობით ადამიანმა გააცილა. დაკრძალვის ცერემონია კი დახურული იყო და მას მხოლოდ ოჯახის წევრები და სტუმრები დაესწრნენ. ლეგენდარული ფეხბურთელი 82 წლის ასაკში 29 დეკემბერს გარდაიცვალა. პელე ერთადერთი ფეხბურთელია ისტორიაში, რომელიც სამჯერ გახდა მსოფლიო ჩემპიონი. ფიფამ პელე მეოცე საუკუნის საუკეთესო ფეხბურთელად, საერთაშორისო ოლიმპიურმა კომიტეტმა კი მეოცე საუკუნის საუკეთესო სპორტსმენად დაასახელა.